ნუ ესე იგი Excel-ში რა ხდება პირველ რიგში? პირველ რიგში Excel-ში უნდა ვიცოდეთ ის, რომ აი Word-ისგან განსხვავებით, ეხლა აი Word-ში მაგალითად რომ გავავლოთ პარალელი, ხო? აი Word-ში არის ცარიელი ფურცელი მაგალითად, ცარიელი ფურცელი და ზოგადად Word-ში სადაც ხდება დოკუმენტების შექმნა მაგალითად, ესე განცხადებები, ბრძანებები და რაღაცები, ცარიელი ფურცელია ფაქტიურად, ხო? მე აქ წავშალოთ აი მაგალითად delete და table. წაშლა მთლიანად. აი ცარიელი ფურცელია, სადაც ტექსტს აკრიბავ რაღაც განცხადებებს დაწერ, ბრძანებებს დაწერ და ასე შემდეგ. რა დოკუმენტების, ასე მსგავსი დოკუმენტების შექმნა არის შესაძლებელი. და აი ნახე Excel-ისგან განსხვავებით, Excel-ს კიდე აქვს აი უჯრებიანი ფურცელი, აი უჯრები, აქ კიდე არაფერი არ არის მსგავსი. ანუ Excel-ში ხდება უკვე გამოთვლები, მაგალითად აი ფორმულებში თუ შევალთ, ხო? აი ნახე რამდენი ფორმულებია მაგალითად. ლოგიკური ფორმულები, ტექსტის ფორმულები, და უამრავი ფორმულები მაგალითად, რომელსაც იყენებენ ფინანსისტები, ბუღალტრები და ასე შემდეგ. ძირთან მსგავსი რაღაცები ხდება Excel-ში. ეხლა როგორ ხდება ეს ყველაფერი და Excel-ში როგორ ხდება ეს გამოთვლები და მსგავსი რაღაცები? თითოეულ Excel-ის უჯრას აქვს თავისი მისამართი. მაგალითად, ნახე ამ უჯრის მისამართი ახლა, რომელიც არის მონიშნული, ამ უჯრის მისამართი არის D5, ანუ ამის გადაკვეთაზე ნახე D5. ამის მისამართი იქნება მაგალითად H8. ამის მისამართი იქნება B2 1 და ასე შემდეგ. რაში მჭირდება ახლა ეს? აი ჩვენ რომ ამბობთ, რომ მაგალითად შეკრება გამოკლება ხდება, მაგალითად აქ ჩავწერე 5. აქ ჩავწერე, აკაც 5 ჩავწერე სიტყვაზე, ხო? ეხლა მინდა ამ უჯრაში ამათი ჯამი გავიგო, ან სხვაობა, ან ნამრავლი, ან ასე შემდეგ, ხო? მაგალითად ნახე, შემიძლია დავწერო ესეთ რაღაცა 5 პლუს 5. ოღონ უდრისით უნდა დაიწყო ტოლობით ყველა ვარიანტში. Enter-ს როგორც კი დავაჭერ, შემიკრიბავს ეს და 10 გახდება. მაგრამ ნახე, მე რო აქ შევცვალო და ჩავწერო 6. წესით მე Enter-ს როგორც კი დავაწვევი, აქ პასუხი უნდა შემიცვალოს და გახდეს 11, მაგრამ ისევ 10 დარჩა. რატო? იმიტომ რომ აი ამ უჯრაში წერია 5 პლუს 5 და აქ რატო უნდა შეცვალოს? არ შეცვლის. რატო? იმიტომ რომ აი ეს უჯრა ამაცე დამოკიდებული არ არის. და მაგიტო, თორე წესით Excel-ში მე რო აქ 6 ჩავწერე, აქ უნდა შემიცვალოს პასუხი. ეს რომ მოხდეს, მე უნდა ჩავწერო უჯრის მისამართებით. ნახე, ახლა აქ კიდე სხვანაირად გავაკეთე ჯამი უდრის. ამის მისამართი რა იყო? J10 თვითონ მიწერს, აი, რომ მივიტან. ხო წე აი J10 ხო და დავწერ J10. ნახე, თან თვითონ მონიშნე ეს უჯრა. ხედავ J10. მე რე პლუს. ახლა ამ უჯრასთან მივიტანო, ამის უჯრის მისამართი არის H11, ხო? ჩავწერ H11. აი ესა ბოდიში H11 ხო ჩავწერ, აი შეცდომით ჩავწერ. H11 კი არა, H10. თვითონ მოგინიშნა, აი H10. ნახე? ეხლა ხო დავაწვევი Enter-ს. შემიკრიბა და აქ უნდა დამიწეროს 11, ხო? მე რო ახლა აქ შევცვალო და აქაც 6 დავწერო, 6 დავწერო. ნახე, Enter-ს როგორც კი დავაწვევი, ნახე, შემიცვალა და გახდა 12, ხედავ? აი შემიცვალა. აქ ჩავწერ მაგალითად 10. აი 10 ჩავწერე, Enter-ს დავაწერ კი, შემიცვალა 16-ით გახდა. რატო მოხდა ახლა ეს? იმიტომ მოხდა, რომ მე რო აქ ჩავწერე 5 პლუს 5-ო, კი შემიკრიბა, მაგრამ უბრალოდ 5 პლუს 5 წერია და მაგიტო დარჩა ის 5 პლუს 5, მაგრამ აი ეს ნახე, უჯრებზე გახდა დამოკიდებული. მე ამით რა ვუთხარი, რომ აი ამ უჯრაში, კი, ამ უჯრაში რაც ჩავარდება, იმას დაუმატე, რაც ამ უჯრაში ჩავარდება, თქვენ გთქვი? ეხლა რა თქმა უნდა, რაც შეიცვლება, ავტომატურად მოხდება იმათი, რა თქმა უნდა. აი ახლა მოდი აქ გამოკლება ან გამრავლება გავაკეთოთ. ტოლია. ანუ უდრისით ყველა ვარიანტში, ესე იგი J10, იგივე J10. მაგალითად გამრავლებული, ანუ გამრავლებული არის ჩემთან მაგალითად Shift-ი და Pipki, მაგრამ თქვენთან იქნება Command Pipki. Command Pipki. და Command რვიანი ბოდიში. Command და რვიანს. ანიგე კომანდა ფიფქს დააწვევით და დაგიწერს ფიფქს გამრავლებას. ეს გამრავლებული ახლა H10-ზე, H10. Enter-ი. დამწერა გამრავლება, ანუ გაამრავლა ერთმანეთს. შევცვალია, ხო, მაგალითად 10.
10 10 ნამრავლია 100. შემიცვალა აი აქ. ანუ მე ხლა რა აქ 100 საიდან დაწერა და აქ 20 საიდან დაწერა და რატო დაწერა? ან რო აი ახლა მაგალითად მე აქ მაქვს ციფრები, აქაც მაქვს 12, აქაც მაქვს 4 და ასე შემდეგ, ხო? ეხლა რო გავიგო ეს 100 ამან საიდან მიიღო, ორჯერ დავაწკაპუნებ და ნახე ფორმულას მაჩვენებს. ესე იგი ამ უჯრების ნამრავლით მიუღია 100. აქაც აქ რო დავაწკაპუნო ორჯერ მიჩვენებს, რომ ამ უჯრების ჯამით აი პლუს წერია მიუღია ეს 20 და ასე შემდეგ რა. აი ამით იგივე არის გამრავლება, გაყოფა დახრილი ხაზი. აი მაგალითად უდრის ესე იგი J10 დახრილი ხაზი, იგივე კითხვის ნიშანთან არის თქვენთან, Shift-ის გვერდით კითხვის ნიშანთან დახრილი ხაზი და ესე იგი H10. აი არ გაყოფა. დაბწევს ერთიანი. აი ერთი. აქ შევცვლი ახლა მაგალითად ნახე, აქ რო ჩავწერო ახლა მე 20 სიტყვაზე, ხო? ყველა უჯრაში შეიცვლება, ნახე. აი. ყველა უჯრაში შეიცვალა. გასულ. ესე იგი, თავარი აქ არის ჩვენ ვიცოდეთ უჯრის მისამართი. და ამ უჯრის მისამართებით გავაკეთებთ ამ შეკრება გამოკლებას. მოდი ახლა აი ამ მარტივი რაღაცით, ანუ უჯრის მისამართების ცოდნით და ამ მარტივი შეკრება გამოკლებით, მოდი ავაწყოთ რაღაცა მარტივი რაღაც, ან მაღაზია, ან რამე და ეს ოპერაციები გამოვიყენოთ იქ. აი მაგალითად ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. აი აქ delete-ით დავშალეთ და ნახე. ცხრილის გაკეთება როგორ ხდება ახლა? ეს აქ გადავიდეთ start-ში და ნახეთ, ესე იგი ცხრილის გაკეთება ხდება შემდეგნაირად. დავაჭირე მაუსის მარცხენა ყელაკს და ხელის აუღებლად გადავატარებ. ეს არის მონიშნა უბრალოდ. იმიტომ რომ ნახეთ, სხვაგან თუ დავაწკაპუნე, აქ მონიშნა მოიხსნება. ახლა რაში მჭირდება მონიშნა? მე მოვნიშნავ ამას იმის გამო, რომ რამხელა ცხრილი მინდა მარიალს მოვნიშნა. მე შევალ აი აქ, ჩამოვშლი და ნახეთ. აი აქ all, ანუ ყველა ესა all borders ფაქტიურად, ესე არის ინგლისურად. დავაწკაპუნებ და აი ჩარჩოები გაჩდება აი აქ. აი მივიღე ცხრილი. მოდი ახლა საერთო სათაურისთვის, მოდი ცოტა ამას გავზრდი, რომ ვიდეოშიც კარგად ნახო. საერთო სათაურისთვის ახლა მოვნიშნავ აი ამას, ესე გადატარებით მოვნიშნა. ან მარტივად მოვნიშნა როგორ ხდება, ნახე. დავაწკაპუნებ პირველ უჯრაზე. დავაწკაპუნებ Shift ღილაკზე, დავაჭერ ხელს, არაუშვებ და მერე ბოლოში დავაწკაპუნებ. იმიტომ რომ ასე გადატარებით, ნახე, შეიძლება თქვა ორი უჯრა, სამი უჯრა მოგენიშნოს, ხო? სიტყვაზე თუ მაუსზე ხელი არ გაქვს გაჩვეული. ამიტომ პირველ უჯრაზე ვაწკაპუნებ, შემდეგ Shift ღილაკს ვაჭერ ხელს და ვაწკაპუნებ ბოლო უჯრაზე. და მოინიშნა. უჯრის გაერთიანება, ახლა ნახე. Shift წერია caps lock-ის ქვემოთ. Caps lock-ი როცა წერია მარცხენა მხარეს, წერია მე Shift. ბოლოდან მეორე ღილაკია. ეხლა ეს უჯრის გაერთიანება მინდა, იმიტომ მოვნიშნე ეს. არა, MacBook-ს წესით, არა, ერთზამით უნდა ეწეროს, ყველა ვარიანტში უნდა ეწეროს მარცხენა მხარეს caps lock-ით და Shift-ით. თუ გერმანული კლავიატურა არ აქვს. კლავიატურაზე გერმანულად აწერია? კლავიატურის მარცხენა მხარეს ყველა ვარიანტში უნდა ეწეროს Escape, მერე Tab, caps lock-ი, Shift და რაღაც ეგეთი FN-ი. მარცხენა მხარეს ყველა ვარიანტში უნდა ეწეროს მასაც რა ქვია. Ну, ყოველ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა, გადატარებით ესე მოვნიშნავ და რატომ ნიშნავს? საერთო სათაური მინდა. აი აქ ნახე. დავაწკაპუნებ, მაგრამ მოინიშნება. ესეც პარემ. ამიანა, აი აქ ნახე. ეს არის merge ინგლისურად, გაერთიანება. აი ეს. დავაწკაპუნებ. მთლიანად ეს უჯრები მოინიშნა. საერთო სათაურს ჩავწერ. მაგალითად, რა ვიცი, რაღაც მარკეტი, მარკეტი. აი ეს. ეხლა ჩავწეროთ, მოდი აი აქ მაგალითად პროდუქცია მარკეტში. მაგალითად რავი ახლა მარტივად თქვათ შაქარი რაღაც ეგეთი
მარილი სიტყვაზე რა პური ხო? აი აქეთ მაგალითად რაოდენობა გვაქვს მაგალითად თქვა რაღაც 100 კილო 120 კილო თქვა რაღაც 231 აქ ეხლა მაგალითად ეს არის რაოდენობა ეხლა გაყიდული რაოდენობა მაგალითად თქვა 100 კილოდან გავყიდე თქვა რაღაც 56 აქ 120 კილოდან თქვა 34 აქ 200-დან თქვა 121 გავყიდე და ასე შემდეგ ხო? და ეხლა აქ გამოვიანგარიშოთ დარჩენილი რამდენია. მაგრამ ეხლა ნახე აქ ერთი შეცდომა მაინც მოგვივიდა. რა იცი ეხლა ეს რიცხვები რომელი რა არის ხო უნდა ვიცოდეთ. ამიტომ მოდი აქ ჩავამატოთ ერთი ახლა ცხრილი რო არ წავშალოთ და თავიდან რო არ ვიმოქნოთ, რედაქტირება გავაკეთოთ. აი აქ ჩავამატოთ ერთი სვეტი, სადაც სათაურად დავაწერთ პროდუქცია, რაოდენობა, გაყიდული. ან რო არ წავშალოთ და თავიდან. ნახე აქ არის ეგეთი რაღაცა. Insert ქვია I am relax და აი აქ ნახეთ insert I is horizontalურად row ინგლისურად აი ჩაიმატა ნახე ჩაიმატა ამიტომ აქ დავაწერ პროდუქცია ნახე ხლა თუ უჯრაში არ ეტევა სიტყვა ნახე აი აქ გამყოფ ზოლზე ბესა და ცეს გამყოფ ზოლზე აი ესეთი ის არის რომ მიიღებს მაგალითად შავი ჯვრის ფორმას ორჯერ სწრაფად დავაწკაპუნებ და ინახე უძრა გადიდდა. პროდუქცია გაყიდული, გაყიდული. ნახე, ესეც არ ეტევა უძრაში, ხო, თქვა სიტყვაზე. ნახე, ეს კი არ წაშლილა, უბრალოდ ეს უძრაში არ ეტევა. ამიტომ მივიტან მაუსს აი აქ, ბესა და ცესა და დეს გამყოფ ზოლზე ზემოთ შავი ჯვრის ფორმას რომ მიიღებს, აქაც ორჯერ დავაწკაპუნებ. უძრა გაიწევა. ესე იგი, პროდუქცია გაყიდული კი არა, უბრალოდ რაოდენობა, რაოდენობა. აქაც ესე იგი შევასწოროთ უჯრა. და აქ უნდა იყოს გაყიდული. გაყიდული. აქაც უჯრა გავასწოროთ. და აქ იქნება ნაშთი, მაგალითად. ნაშთი. ეხლა ნახე, რა მოქმედება უნდა შესრულდეს, რომ ნაშთი გავიგოთ. ანუ ქონა რაოდენობა გავყიდეთ და ნაშთი როგორ გამოვთვალოთ ეხა ფორმულით. ეხა 100 გამოვაკლო 56 იქნება თუ 50 იქნება. კი იცი ზეპირად ეხლა აქ რო დავწერო მაგალითად მე ხო? რამდენი გამო 54 ხო? კი ბატონო, მაგრამ მე რო აქ გავყიდე კიდე რო გავყიდე მაგალითად 70, მე რო აქ ენთერს დავაწვევი, აქ უნდა შემიცვალოს პასუხი და დარჩეს 30. მაგრამ არ შეცვალა, ამიტომ ფორმულა არ გამომიყენებია, ზეპირად გავაკეთე. ამიტომ რა მოქმედება უნდა შესრულდეს ახლა აი აქ რომ მე ფორმულით გამოვიანგარიშო, ანუ 100 ჰქონდა, გავყიდეთ 70 და რა მოხდა? აი რა მოქმედება უნდა შევასრულოთ? გამოკლება, ხო? იმიტომ რომ ამდენი ჰქონდა და ამდენი გავყიდეთ, გამოვაკლდა. ესე იგი, 100-ის მისამართი არის C 4 C 4-ს რომ ლათინურად გადავიდეთ, ლათინურად C 4 მინუს რა D4 ხო? D4. Enter-ს დავაწვევი 30. გავყიდე კიდე მაგალითად 80. Enter-ს როგორც კი დავარტყავ, აი, ავტომატურად შეცვალა 20. აქაც იგივე მოქმედება უდრის C5, ანუ 100-ს უნდა გამოვაკლო 34, ხო? C5 მინუს D5 დიახ, Enter-ი 86. გაიყიდა კიდე მაგალითად აი აქ, ვთქვათ, 134 არ გვაქვს და არ გაიყიდება რა თქმა უნდა მეტი, ხო? მაგალითად გაიყიდა 100, ხო? Enter-ი, აი, შეცვალა პასუხი. აქაც იგივე იქნება მაგალითად C6 C6 მინუს D6 Enter-ი გამოთვალა ავტომატურად. ეხლა მოდი ფასების დავამატოთ და მოდი პირველი გაკვეთილი ამით დავამთავროთ. ძალიან მოკლე გაკვეთილი რომ როგორ გაართმევ თავს. მაგალითად, ფასი, ანუ რაღაც ფასი გვაქვს. ეხლა გასაყიდი ფასი, გასაყიდი და აქ მოგება. მოგება. აი მაგალითად ნახე, თქვათ შაქარი ღირს რაღაცა 4 ლარი, სიტყვაზე კილო, მარილი ღირს მაგალითად ლარი. თქვა რაღაც პური ღირს თქვა რაღაცა 2 ლარი და ასე შემდეგ. ახლა გასაყიდი ფასი. თქვა ეს ხო ვიყიდეთ 4 ლარად, გავყიდეთ მაგალითად 6 ლარად. ესეც გავყიდეთ 2 ლარად, ესეც გავყიდეთ 4 ლარად.
აი მოგება როგორ უნდა ვიანგარიშოთ ახლა რა მოქმედებით? ანუ რაღაცა ვიყიდეთ 4 ლარად, გავყიდეთ 6 ლარად. მოგება კი გვაქვს 2 ლარი და პირდაპირ 2 დავწერო აქ მე. კი ბატონო, მაგრამ თქვათ ეს შემდეგ გავყიდე 8 ლარად სიტყვაზე, ხო? აი აქ კიდე 2 დამრჩა. ესე იგი პირდაპირ კი ავწერ. ფორმულით უნდა დავწერო. და როგორ დავწერო, რა მოქმედება შესრულდება ახლა აი აქ? რას რა მიემატება, ან რას რა გამოაკლდება, ან რაზე რა გამრავლდება და ასე შემდეგ. გასაყიდ ფასს გამოაკლდება ფასი, იმიტომ რომ მე 4 ლარად რო ვიყიდე და 8 ლარი მომცეს. იმ 8 ლარში ჩემი გადახდილი 4 ლარი ხო არის ყიდვის დროს რო გადავიხადე. ამიტომ იმას გამოვაკლებ და მოგება ეგ დამრჩება. ესე იგი G 4-ს G 4-ს ხო კიდე ახ F 4. აი მივიღე 4. აი მაგალითად გავყიდე 9 ლარად. Enter-ი, აი შეიცვალა პასუხი. უდრის აკაც G ხო მითხარიაბა? რა მოუნიშნე, ვერ მივხვდი, ვერ მივხვდი, ვერ მივხვდი რას მეკითხე. კი. ანუ ცხრილი შექმენი უბრალოდ რა. ხო უნდა ნახო რა სად რა მასშტაბში კი. თუ გინდა ცხრილის გარეშე გააკეთე, მაგრამ უბრალოდ ცხრილი გავაკეთეთ. კი, მაგრამ უბრალოდ ეხა თვალსაჩინოებისთვის და მსგავსი რაღაც. იქ აქაც შეიძლება რაღაცა გააკეთო, ხო უნდა გამოყვი ერთმანეთისგან რა ოპერაცია კეთდება და ასე შემდეგ. ხოლე ცხრილს ნუ გააკეთებ, კი ბატონო, მაგრამ თვალსაჩინოებისთვის უფრო უკეთესია. ესე იგი შემდეგი ახლა J5-ს გამოაკლდება F5. ვიღებთ ერთ და აქაც უდრის, ანუ ტოლ მე მაუს საერთოდ არ ვეხები ახლა. პირდაპირ Enter-ით და რაღაცებით ვაკეთებ. აი მაგალითად ნახე J 6 მინუს F 6. Enter-ი ჩაიწერ. ეს არის მოგება ერთ იმაზე რა ქვია. ახლა აქ არ მაქვს წრილი, ხო? თუ მინდა ისე მოვნიშნავ აი ეგ, მოვნიშნავ და აი აქედან აი ჩამოვშლი და აი აქ. აი ამით all border-ით შექმნისა წრილს. ეს არის მოგება ერთეულზე. მოდი ახლა ბარემ მოგება სულ გამოვიანგარიშოთ და იქნება ჩვენი დღევანდელი მოგება სულ. მოგება სულ რას ნიშნავს ახლა ნახე? 1 კილოზე ხომ მოვიგე 5 ლარი. მაგრამ მე გავყიდე 80. სულ რამდენიმე ექნება მოგება? რა მოქმედება უნდა შესრულდეს? გამრავლება ხო, ანუ h 5 ესე იგი h5 გამრავლებული d5-ზე. არ და 4-ზე, 4-ზე h4 გამრავლებული d4-ზე. d5 და ნახე ახლა შეცდომით თუ მოგეჩვენა შეცდომით 5×8. კი ბატონო, მაგრამ ნახე აი შეამოწმებ. 4-ჯერ დააწკაპუნებ. აქ რომ მაგალითად მეწეროს d5 ხო ვიცი რომ 4-ჯერ 8 40 და 400 უნდა მივიღო და 500 მივიღე, ხო? შევალ 4-ჯერ წკაპით. აი, შეცდომით გამიკეთებია, ხო? აი, თვითონ მომცა ეს წითელი ისა. ესე იგი ზემოთ უნდა იყოს. ხვდები ხო, რასაც ვამბობ? d4. აი ეს. აქაც იგივე იქნება. უდრის h5 გამრავლებული d5-ზე, ხო? d5-ზე. და აქაც იგივე უდრის h 6 გამრავლებული d6. ენტერსო დაუწები. მეორე. ეხლა ნახე, ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში არის. იმიტომ რომ ნახე, მე რო აქ მაგალითად აი თუნდაც აი მეტი გავყიდე სიტყვაზე, ხო, 80 ნაბრად 90 გავყიდე, ხო? ნახე, აქ შეიცვალა პასუხი და აქაც მაგალითად მოგება რომ გავზარდო ან შევამციროთ, მაგალითად აი 4 ლარად კი აღარ ვიყიდე, გავზრდა და 6 ლარად ვიყიდე, ხო? და 9 ლარად გავყიდე, ნახე? აი, აქაც შეიცვალა. ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში არის რა, ამით. და ერთი ბარემ ახლა მთლიანი მოგება რომ დავიანგარიშოთ. ნახე, ახლა რა ხდება, თქვა აქ მინდა ყველას მოგება ერთად, ხო? მე შემიძლია დავწერო უდრის, მაგალითად აი
ეს ხო არის i4, ავწერო i4-ს, i4-ს პლუს i5 პლუს i6. Enter-ს დავაწვევი, გამოვთვლი, მაგრამ ეს ახლა 3 უჯრა მაქვს, მაგრამ 30 რომ მქონეს, ეს ახლა ვერ გავაკეთებ ამას, ხო? ძნელია. ამიტომ ნახე რა ხდება. Მოვნიშნა მაქარსებული. Მოვნიშნა ესე ჩამოტარებით ყველა უჯრას და ნახე ავტო დაჯამება. აი ეს 3. და ამიჯამებს ავტომატურად, ვсё. აი, მივიღებ ყველა ჯამს. ეხლა თქვენ ესეთი რაღაცა გააკეთეთ, ოღონდ თქვათ 1-5-6 პროდუქცია მაინც და ესეთი რაღაცები, აბა როგორ გაართმევთ თავს. Და მე ნელ-ნელა გავართულებთ რა. მე ეხლა შეიძლება იანგარიშო მაგალითად ისა რა ქვია, DGG და ასე შემდეგ რა. კაი, მოდი ჯერჯერობით ნახოთ ან ეს ვიდეო როგორ გამოგადგება, ან როგორ გაართმევთ თავს და შემდეგზე გავაგრძელოთ და გავართულოთ. აქ გაქვს რამე შეკითხვა?